არა, დაგვიპარე. არ გაშინო. კანონის მიხედვით ოფიციალური წერილი დაკითხვაზე გამოსაკითხად ოფიციალური წერილი კანონის მიხედვით. რა ფონიანი ხარ? მერე მალდებული ხარ. ნახედროზე დავიწყე ისევ. ოფიციალური წერილი რასაკეთებთ რას? აუ რა გიჩნდება რა იყოთ რა? გოგონას ხელი გაუშვით. აი ხო ხედავთ, იმითი არიან დაკავებული, რომ ჩვენ დაგვაკავეთ. ის კი არა რომ ლავროვიშვილი როა ჩამოიშვი. ისინი გაუშვენ ქვეყნიდან ირაკლი. არ გაუჩიო წინააღმდეგობა. მოყვება. არ გიწევ, მოზირა ჩამსი. ლუჩიდაო, ბიჭო. ისინი ჩასვით, ბიჭო, ისინი წასა. ლავროვიშვილი წაიღო. რუსები წაიღო. ტრები დააკავ. ტრები დააკავ. რუსები როგორც არასოდეს ამაყი ვარ, იმიტომ რომ გამოგვიძა ხეზმო, შემოსულები ხარ კენტროს საკუთრებაში. ვინ არის? კომისიონერი ვინ არის? აქ ვინ არის ხარ? თქვენი სახელი და გვარი? არ ვაიგე საზოგადოება თქვენი სახელი სახელი ეს რომელი ხოიცი ვინ ხარ მე? მე შენ არის. აი გადა თემური კალანდაზე ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული კანონის დამღმელი პოლიციელი. ყველაფერი ხარ გარდა პოლიციელისა. ყველაფერი ხარ. ბიჭო ესენი ნაცვალადების მოსახლეობას ვკითხოთ. ზედმიწევი კარგად იცის თემონაცვალადებმა ვინ ახარ ჩვენ? არა ჩემო ბატონო, არა. რა დანაშაულია ჩაწერილი. რუსები როგორ შემოაცილეთ ერთი გითხარი. ეს ლავროვიშვილი როგორ შემოაცილეთ? ერთ-ერთი ყველაზე ოდიოზური პოლიციელი, რომელიც თქვენ წარმოიდგინეთ, იმდენად მძიმე დანაშაულებებშია ხილებული, რომ ქართულ ოცნებასაც კი მოუწია გარკვეული პერიოდის განმავლობაში გათავისუფლება და მე კვლავ დააბრუნეს, იმიტომ რომ არის ყველაზე ერთ-ერთი ბრუტალური პოლიციელი არა ჭალებში. თემური არ ჩვენია მათ კიდე რო პოლიციელი ვარო ვიზახი არ ხონია უამრავი არა უამრავი არის და თქვენა ვერ უნდა ამაყობდეთ იმიტომ რომ თუ რამე
და ვინმე წარმოადგენს პოლიტიკურ პოლიციას, ხეხად განსახიერება. განსახიერებს უამრავი, აი ძალიან გთხოვთ რომ ტერიტორია თემური კალანდაძე, თემუკა ხო კალანდაძე. აი YouTube-ში რო აი ხა მაყურებლებმა უბრალოდ აკრიფონ თემუკა კალანდაძე. უამრავ ფაქტზე ეხლება წარმოდგენა რა თქვენ შეიძლება. აი წამოკიდება. ეროვნული ნაკრების წევრი ვარ ფეხბურთელი. ხო და მომისმდი რა. წამოვადგინე. რა ხარ ალადაში. გაჩი მე საერთოდ არ მოვიდოდი. მართ არ მოვიდოდი, იმიტომ რომ არ ხარ იმ გომო რომ არა, არ მოვიდოდი, იმიტომ რომ ჩემი ქვეყნის მტრები, ზუსტად მისწავლა. ჩემი ქვეყნის რა გინდა, რო ვიცი ხა საამაყოთი. ხეთი საამაყოთი კი არა მაქვს ეს ინფორმაცია. ეს მენეჯერი ნახე. აქ არის რა მენეჯერი, თემო ეკონომიკსი, თემო ქვეყანა. თემო ქვეყანა მიცი ზაკ არადი ინვესტორს მედია. რა კერძო საკუთრება მომისმენი, კერძო საკუთრება კი არა. ქვეყნის ოკუპაცია მოახდინეს, შემოკარგო, აი ამ ხალხმა, ვინც აქ ხავთ. რა კერძო საკუთრებაში შემოკარგო და ეხლა თქვი და გავიმეორებ, მე მგონი არ იყავით იქ. შეიძლება რომელიმე ქართველი მეომარი ეხლა გვიყურებს უკრაინიდან, ვინც ან დღეს დილით იომა, ახლა აპირებს ბრძოლის ვაზე კვლავ გასვლას და ზუსტად იმ ხალხს ეომება. ვინც შეიჭრა უკრაინაში, ვინც შენთან შემოიჭრა და ბევრი მოგიკლა და ბევრი მიწა წაგვართვა. და ეს ყველაფერი ამ ხალხმა გააკეთა. აი, ჩვენ არ მოსულვათ რაღაცა რიგითი რუსეთის მოქალაქის გასაპროტესტებლად. ლავროვი ხახნო. აი, ერთი პუტინი გაკლია, თუ უბრალოდ აქ და ახლა ამ ყველაფრის ფონზე მეუბნებით, რომ კერძო საკუთრებაში შემოვიჭერი, უხერხულია და ხა. დანარჩენი მე არ თქვენზე არ ვისაუბრებ, რომ დასრულდება ეს ვიდეო ჩართვა თემურ კალანდაძე აკრიფეთ YouTube-ში. ალბათ იქნება თქვენთვის არასასიამოვნო, ასე ვთქვათ, ფაქტების თაობაზე ინფორმაცია. კი. ამიტომაც თავად ქართულ აუცილებლად კი გაგიშვა სამსახურიდან, იმიტომ რომ მათაც კი ვერ დახუჭეს თვალი იმ სტანდარტს, რომ აწესებდნენ პოლიციაში, პოლიტიკურში, იმათაც კი ვერ გაგისურეს. დაუსწორეს რა არის. დეპუტატი ვიყავ რა ესე იგი პირად რამდენი ხანი? მანამ სანამ საჭიროა შემოგარგო. თქვენ გონიათ აქ ლავროვის ხორცი ჩატარდეს? რამდენი ხანი უნდა ლავროვის ხორცი უნდა გაიმართოს რა? მომისმინო, არა, ერთი წუთი, ნუ ხარ აგრესიული. არა, არ ხარ იმ პოზიციაში. სიამოვნებს რა. არ სიამოვნებს. თუ რამე არ სიამოვნებს, ეხლა თქვენთან საუბარი არ მათქმევი? თუ შეიძლება მე მათქვევიეთ? აი, გისმენ ერთი არა, ლავროვის ხორცი ახლა ჩატარდეს? ანუ ტაშფანდური ხაჭაპურის ჭამა, დაცინვა, ვულგარული ცინიზმი ჩვენს მოკლულებზე, უკრაინელ მოკლულებზე. უნდა ამათმა ეს უნდა გააკეთო ხო? ამიტომ ვარ აქ და ეხა ირაკლივე წაიყვანეთ, ეხა ეძგვერაძე დააპატიეთ, პატივია მისთვის პირდაპირ გეუბნებით. პატივია თუ სადაც წაიყვანეთ, ხო? მე აქ არა ვარ ჩემ თავთან მარტო, არ წარმოვადგეთ ჩემ თავს. არა, არ არის სალაპო, კი გისურვებთ. მე კითხვა დაგისურვებთ, თუ შეიძლება მიპასუხოთ. ხვალ აქ ლავროვის ოჯახის ქორწილი უნდა იყოს. აი გაქცევა. სადაც სანქციონირებული ხალხია, ხახნო. ლატი კავკაზიდან გადმოიყვანეს. მოგვის და შემოიყოს, გისმენთ? კითხვას პასუხი, კი ბატონო, აი პასუხი კი ბატონო. საერთოდ არ ვარ ინფორმირებული. აქ მე გაწვდით ინფორმაციას, მეტი რა გინდა? მე ვფიქრობ, ხო და შენ მასმედიის საშუალებით გავრცელდა თემო ქვეყანების და არა მარტო ქვეყანა. თემო საერთაშორისო საზოგადოება. არა, არ ვარო ინფორმირებული ხა მე. ხო და მე თქვენთან საყენებ შეურაცხყოფად არ ამგონია რომ არ გქონდეთ წომა შეიძლება საინფორმაციო საშუალებით. შენათქვამს და შემოთოს კი არის რომ თემო საერთაშორისო საზოგადოება მომიწ და არა მარტო ადგილობრივი. წომა ხო გაქვთ მასმედიასთან. ნუ თუ ვერ ვერ გაიგეთ ვადასტურებ მეთქი შენ განახებ გინდათ ტელეფონში კონკრეტული ადამიანი ვინც რა სიძე უნდა იყოს ეს ვიდეო ჩაწერა არა ვიდეო ოკუპირებული ტერიტორიებში ხელკანანი აქტიურობდნენ. მაქვს ქორწილი ყვარელში ლავროვის სიძის ძმა ლავროვის სიძის ძმა ჩაწერა თბილისში რუსთაველის გამზე თავისუფლებაზე დარბოდა ვიდეო ატვირთა სამახსოვროდ ეს გავრცელდა ვირუსულად მასთან ერთად არის ასევე შვილი ლავროვის და ძმა ამ ბატონის ვისაც ქორწილი აქვს და სიძის მამა ასევე სამი მათგანი არის სანქციონირებული შემოკარგებული სანქციონირებული ამერიკის შეერთებული შტატების მიერ ავსტრალიის ბრიტანეთის ევროკავშირის და ეს ხალხი არის აქ ეხა რა უნდა მომგისმინოთ თუ მანდ გიებოთ აი ეს ადამიანი აქ
ეს ის ისაც 5 წელი უნდა ქონდეს. ეს კაცია თავადო იძახის რომ აქ არის და როგორ არ არის ეს. შემეულები არ არის. თავად იძახის რომ აქ არის. კი ბატონო თქვით ახლა იქს რა პოლიციელი ახან ხართ? ყოველ აჯობებდა თქვენობით ესაუბროთ. ხო და ჯერ მაშინ შეს არა, თუ შენს არა თქვენ თანაშრომლები არა, თანამოაზრეები. ხო და ჯერ მაგათ თანამოაზრეები. გაუთხარო ჩვენ თქვენობით თავყავარაკოთ ხო ერთმანეთს. და შეგიძლია ახლა ერთი მომის. კი, გისმენთ. კითხვა დაგისვით თუ შეგიძლიათ პასუხი გამის. არის სასტუმრო და კერძო საკუთრება. სასტუმროში არა ნაშებიოთ, მომწოდიეთ. მომის არის. შენ ერთი ვითარება არა, იმიტომ რომ ეხლა რაც მეც არ მისმენ. არაფერ ღირებულს არ საუბრობ. შენ გონია ან ხალხი, მაგრამ მე მაგას ვარ გეუბნები შენ. ვარ გამყენებ შეურაცხყოფას. ლავროვი არ ვიციო ვინ არისო, არც ლავროვის სიძე არ ვიციო ვინ არისო და არც რა ვალდებული ვარო ვიცოდე და მომისმე. არა ხართ ვალდებული. არა ხართ ვალდებული რომ ვიცოდე? მომისმენ ერთი. კი გისმენთ. რო გისმენთ? ერთი კილომეტრი. ხო, ვიარებ ერთი. დიახ. არის შლაგბაუმი. დიახ. იმ შლაგბაუმის ჟურნალისტი ვარ. აქეთან მხარეს. დიახ. არის კერძო საკუთრება. დიახ. ჩვენ დაგვირეკა ამ კომპლექსის კი ბატონო წარმომადგენლებმა რაგნებად. და გვითხრა ესეთი რაღაცა. ამ კომპლექსის წარმომადგენლები შეგიძლია პატიჟებოდნენ. ასე. გვითხრეს რომ არის მოსახლეობა ვიღაც შეკრებილი 10 12 პიროვნება უწმელი პროტესტის გამოსახულებელი. გავიგეთ ხო და გავერკვიეთ. კი, კეთებებით ესეა. შემდეგ? დიახ, შემდეგ? ეხა შემდეგ მოგიწოდე. არა, არა, ჩემო, გერო დავტოვოთ. და გადაბრძანეთ. რა შეიძლება, არა, რა შეიძლება მეტი. ჩემო კარგო, არა, ეხა მოგიწოდე. არა, მომიწოდეთ რა. გიპასუხებ და დაგიბრუნდე. ალო. აქეთ გამოიწია რა. ეს კი არა კრავ გაიწია იქ. მეგონი, თუ არ ცდები კახეთის ჟურნალისტს როგორ ელაპარაკებს? პროსია თუ არ ცდები ეს თემური კალანდაძე, თემუკა. წარმოუდგენელია. წარმოუდგენ საერთოდ პოლიციაში რომ მუშაობს. აი საკუდად რო არ მიაჩნია და დედამიწა ქალანმა. და ყველაფერზე ხელის მომწერი ადამიანი. არც ლავროვი იცის ვინ არის. არც თითქოს ხოლმე ლავროვის ოჯახია. ქორწილში დაპატიჟებული და ოჯახის წევრები არიან. მოკლედ, მასპინძლები. ეს ყველაფერი არ იციან. ამ დროს თელმო ქვეყანამ იცის და არა მარტო თელმო ქვეყანა. მითხრა რომ არა მაქვს ინფორმაციაო და ჩემი საზრით დროსაც სიამოვნებით დავხარჯეთ და მოგახსენეთ და მოგიყვებით. გავრილოვის მასშტაბი პრობლემის რო გახსოვთ არა თუ არა ნაკლებია უფრო მძიმე შემთხვევაში თქვენ როგორც ამათ მაგიცით ხართ კერძო საკუთრებაში არის ესე ეს ხალხი კერძო საკუთრებაში კი არა კონსტიტუციურად ხართ კერძო საკუთრებაში და მოგიწოდეთ რომ დატოვოთ ტერიტორია აი ეს ადამიანები რომ დატოვოთ ტერიტორია ოკუპაცია მოახდინეს არ გიდათ ეს ხართ კერძო საკუთრებაში არაშო შემოიგე არა მორიგე ფრაზები ბანალური ფრაზები არ მუშაობ და რა პრობლემა ხოჭრიდა ხო ჩატარდეს მე ქორწილი მიხსენებია მე გიხსენებთ ეს არის ჩვენი კერძო ტერიტორიაზე ხართ მოგეუნებით და დატოვეთ რატო ორგანიზაცია იმიტომ რომ ეს პასუხობთ ადამიანები ვინც აქ არიან არა მხოლოდ კერძო ტერიტორიაზე შემოიჭრნენ ამ ქვეყანაში შემოიჭრნენ ვინც შემოიჭრებული სამყაროს ფარგლებში შემოიჭრნენ სამცირებული ადამიანები გიხსნით ავტო ეხლა რაც უფრო ხმალაღად ისაუბრებ სიტყვებს შინაარს ხო შეემატება ხო და თქვენი აზრი გვაინტერესებს. უნდა დატოვოს ამ ხალხმა ტერიტორია. ქორწილმა ჩაატაროთ ქორწილმა მოაწყოთ არის ქორწილზე არ საუბრობ. მე მაინტერესებს. არა ჩემო კარგი რაც მოვიდი შენ გელაპარაკები ეს კაცი არ მინახია ხო და ესეთი განგება მასინება ჩემო კარგი და უნდა დატოვონ ტერიტორია. იმათ მომისინეთ ერთი გააკეთეთ შეთრომილება ერთი კერძო ტერიტორიაში არის ხალხი პასუხო და მომისინეთ სულ ერთი წუთი რამხელა აბსურდია ეს რასაც ახლა ვისმენ ეს ადამიანები ვინც თქვენ აქ ყავთ და დააბიანავეთ და ხო აქ უნდა აცეკვოთ და ათამაშოთ კერძო საკუთრებაში ხო შემოიჭრნენ დიახ პირდაპირ გაგებით ქვეყნის საზღვრებში შემოიჭრნენ და მეტიც თელს ევროპის კონტინენტზე შემოიჭრეს სადაც სანქციონებულნი არიან და არ აქვთ უფლება გადაადგილების მარტო საქართველოში და ყვაყარაში კი არ შემოიჭრნენ რაღაცას გეუბნები
მე გეუბნები რომ ვარ არ წარმომადგენელი რატო მე თუ გისმე რატო იცი სიმართლე იმდენად გაშუში მომისმინე იმდენად სიმართლე იმდენად ნათელია ჩემო ბატონო რაც არ უნდა ისაუბრო უბრალოდ ამ სიმართლეს თქვენ ვერ გააბაიბულეთ მე არაფერზე სხვაზე არ გესაუბრებ რასაც მე გიხსენთ მინდა რომ ის გამესმის ყურებში როგორც სასიამოვნო მუსიკა თქვენი უარგუმენტო საუბარი თქვენთვის არ არის სასიამოვნო იმიტომ რომ მართლაც სიმართლე არის ძალიან წამი კერძო ტერიტორიაზე არ აქვს უფლება შემოჭრის ლავროვს აქვს არავის არ აქვს შემოჭრის უფლება თქვენ ნებართვით შემოგვიყვანეთ ხო რა მენეჯერმა თქვა თქვენ ნებართვით შემოხვდით თანატოლებით შახოცეს ამ ხალხო არ არის პათეტიკა ეს დასაცავებლო ჩემო ბატონო პუტინის მარჯვენა ხელია გავრილოვი მასთან შედარებით სათამაშოა გავრილოვი მასთან შედარებით არის უბრალოდ მარიონეტი კერძო ტერიტორიაზე შემოსვლა გავრილოვი მართლა მარიონეტია ესენი არიან კრემლის ტერორისტული სახელმწიფოს რუსეთის პოლიტიკის შემქმნელები და ავტორები იმ ოჯახის წევრები 2004 წლიდან არის ლავროვი ვითომ საგარეო საქმეთა მინისტრი რეალურად დაკავებული მხოლოდ სახელმწიფოების დაპყრობით მათ შორის საქართველოში და მისი შვილი მისი სიძის ძმას აგერბატონო ქორწილი აქვს სიძის ძმის მამა აქვს სანქცია დაწესებული ეს ხალხია და კიდე მე ვარ ეხლა თქვენ ტერიტორიაზე ნებართვით შემოხვედით შემოვიდა ლავროვი თქვენ მე არ გესაუბრებთ ოდესაც კონსტიტუცია რომელიც ისედაც დიდი ხანია ფერფეშ გათელეთ თქვენ ბატონი თემურის ძალიან აქტიური მონაწილეობა აქვს ამაში მიღებული ხო ოდესაც ყველა ზღვარს გადავა რუსი დამპყრობელი კერძო საკუთრება აღარ არსებობს მით უმეტეს ოდესაც შემოდიხარ თავაზიანად და კითხვას იკრო კითხვას უნდა პასუხს იკრო თქვენ შეგაუთ რომ მოხდით ნებართვა და ეს შემოსული ვი რა კი რას კონკრეტულად მე ვიტყვი ამ კაცმა ნებართვა და მე დაგწენება საერთოდ და ნებართვა მომისმინე ტერი რო შემოვიდეს მომისმინე ტერი რო შემოვიდეს ეხლა ტერი რო შემოვიდეს ეხლა ტანკი რო დაითოფოს არ მომისმინე ტერი რო შემოვიდეს ვიკითხეთ და მითხრათ რომ სლაგბაუმი რახან არ გახსენით მანქანისთვის ფეხი შემოსულობა არ ეთქვა მე ტერია შემოსული აქ არის მე გეუბნები კერძო ტერიტორიაზე არავის არ აქვს ნებართვა შემოსული არ აქვს მე პასუხობ და ჩემო არ მაინტერესებს საკითხი ვერ გადამაფიქრებინეთ რა ხო აქ ხოჭილი არ უნდა შედგეს არ უნდა შედგეს წერია რომ კერძო ტერიტორიაზე ადამიანს არ უნდა შედგეს ხორცილი, ჩემო კარგო რა. არ ვიდა, არ უნდა შედგეს აქ ხორცილი. არ უნდა შედგეს ხორცილი. გავრილოვი არა სათამაშოა. მართლა სათამაშოა ის. არაფერი არ არის ამასთან შედარებით, რასაც ღირებული ვერ გავიგონე, რასაც მეუბნები. თქვენ მეუბნებით რომ კი, არის. ვცდილობ რომ გაგაგებინო. რომ აქ არის საქართველოს წერი და ქართული ხალხის წერი და მათ შორის თქვენი და თქვენი ოჯახის წევრები. არ გინდათ გაიგონო. არ გინდათ გაიგონო. არ ყვირი ვარ, არა, არ გინდა ხა შეყვირილი. გაქვს ხელბორკილები, უსაზრო უფლებამოსილება, გინდა კანონს დაარღვევ, გინდა არ დაარღვევ, გინდა წამაშაუდებ, გინდა გაუსწორდები ფიზიკურად, ხო ვიცნობ, ხო გიცნობ. კარგად გიცნობ, ჩემო კარგო. კარგად გიცნობ. მე რომ იცნობ. თქვენ ესე ფიქრობთ, ხო? მე მომისმენ. აი შეხედეთ საზოგადოება ხო კარგად გაგიცნობ, გაიხსენოს. არა, აი ამ საშუალების მეშვეობით საზოგადოება გიყურებთ და თქვენს ისმენთ და მეც და ხვალ გაიხსენებს თქვენ საქმეს აგვიროს. და ვინც არ იცნობდა თქვენს საქმეს, ახლა გაეცნობა. თქვენ მე უბრალოდ ძალიან გამაკვირვეთ. გამაკვირვეთ, რომ ლავროვი არ წარმოგედგინათ, რაც ახლა წარმოგედგენიათ პრობლემად. ლავროვის ოჯახი. მე მიმაჩნია ეს არის მომაკვდინებელი ქვეყნის ეროვნული ინტერესისთვის. ოდესაც შუაგულ ომში, პრაქტიკულად მესამე მსოფლიო ომში გააჩნია პუტინ უკრაინაში და პუტინის მარჯვენა ხელი. არ ვაჭარბებ ხალხო მარჯვენა ხელი. აქ არის, აი ხა ვიდრე ჩვენ კამათობთ, ვიდრე ვერ გადაგიწყვეტიათ რა გააკეთოთ, რა ძალა გამოიყენოთ, რომ გაგვაძევოთ. აი აქ არის, აი ამ შენობაში არის, ამ შენობის ტალანებში, სხვადასხვა შენობებში, ნომრებში არიან გათავსებული. და ქორწილი უნდა თორდეს. გისმენთ ხო? რავი, ერთი პრობლემა არის ლავროვი აქ რო არის. აი ერთი კონკრეტული შეკითხვა, ორს არ დაგისვენთ. ჩვენი პრობლემა არის, როგორც საქართველოს მოქალაქე, ჯერ ხო არა? პირველ რიგში ხო მოქალაქე ხარ, ჩემო ბატონო. და შემდეგ ხო პოლიციელი ხარ. აი ხა ჩემთვის თქვენ ხო პირველ რიგში ხართ მოქალაქე, როგორც მე. შენ მოისმენ. არა, თქვენობით ვისაუბროთ, იმიტომ რომ მე ძალიან დიდ ძალას ვაკრავ თავს, რომ
გესაუბროთ თქვენ. ხო და მეც მაგრამ და მაყურებელს, არა. უნდა დავატანო, ძალიან კარგად. ძალიან კარგად. ხო და მომისმენ ახლა ერთ წუთი ძალიან კარგად. ზა, რომელი ნაცვალსახელის მე ჩვენ გავგინო ისაუბრეთ, მაგრამ უბრალოდ ჩემთვის არის გამოუგნებელი, ვიცი და პირველ რიგში ხართ საქართველოს მოქალაქე, თბილისში ცხოვრობთ, ვერაზე ცხოვრობთ და ხო ესეა. ხო საქართველოს მოქალაქე ხართ. და მე პოლიციელი, მე ინჟინერი, მე პოლიტიკოსი, მე ექიმი. ყველანი ერთი სტატუსის მატარებელი ვართ პირველ რიგში. მე უბრალოდ სხვადასხვა სტატუსები გვაქვს, ხო პროფესიული. ლავროვი, ნუ თუ მარტო მემაწუხებს და 100,000-ობით კი არა მილიონი რამდენიც ვართ 90%, 85%. აქ რო არის ახლა. არა, ხო თქვენს უნდა გაწუხებდეთ და მეუბნებით რომ არ მაწუხებთ და ხელოვნური ბარიერს მართავთ, ხელოვნურ ბარიერს. თქვენ რომ მითხათ რომ კი მე შეწუხებული ვარ, არ არის შესაძლებელია სასიამოვნო ფაქტი, რომ ლავროვის ოჯახი აქ არის, სისხლის ღვრელი ლავროვის. მართა რაღაცა განმეწყობი რომ ძალიან ყურადღებით მოგისმინოთ, მაგრამ როცა მეუბნებით რომ ტერი არ არის, ძალაუნებურად სურვილი არათუ მეკარგება უბრალოდ არის მინდებით, პირდაპირ გეუბნებით, იმიტომ რომ როგორც პუტინი, ისე ლავროვი ძალიან კარგად იცით ვინ არის. არის მინები, კარგად ზარდებოდი. მოდი შენ დაგელაპარაკები და გიცნით ეს რა. ამოთ გონებს სხვა პოზიციაა. ერთი წამით კაცო, შენ ვერ კიდე შენობით ლაპარაკობდი. ესენი პოლიტიკური დავალების შესაძლებლობები არიან და ემსახურებაში ერთი წამით ერთა ჩემ ხმას მუფარავ. თქვენ შემოხვედით კერძო საკუთრებაში. ეხლა მომისმინეთ გაძლევ გონიურ 800-ს. ლავროვის ოჯახი არის ა? შენც რა გჭირს? არა. ყველაში გაჩვენები ერთი. მომისმე? არა. ანუ მომისმე? პრობლემა. და ჩემთვის იცი რა არის პრობლემა? რომ გამოგვიძა ხეს სამართალდამცავი. ძალიან ცუდი. გამოგვიძა და გვიძეს რომ ჩვენს ხო და უკითხე. შემოკარგო, ლავროვმა შეიძლება მომისმინე გამოგიძახოს, მასაც აქვს უფლება. ერთი წუთი შეიძლება დიმიტრი მაპატია. ლავროვსაც აქვს შესაძლებლობა. თქვენ რომ დატოვოთ კერძო საკუთრება. ანუ ეს რა არგუმენტია რომ ვიღაცამ დაგირეკათ? რა არგუმენტია? რა შემთხვევაში რა არგუმენტია? აი არგუმენტს ლავროვსაც შეეძლო დაერეკა. უშუალოდ ლავროვის ოჯახის ამ შემთხვევაში ხო ამ კომპლექსის არა, რამის დეთანხმებით, მაგრამ ლავროვის ოჯახი წევს რომ დაერეკა კანონით უნდა ლაპარაკები, მაინც ავადმყოფები იქნება, ხო? ხორცებს ეროვნული ინტერესი, სახელმწიფოებრივი ინტერესი, ისაც პრეზიდენტის ვისაც ახსენებთ, ის ხო არ არის ამ კომპლექსის ხელმძღვანელი და არა, ნახე. ხო და მე ვიცი, მე გიქხების უბრალოდ. ეხლა დიმიტრი შეჯახილი? თქვენ რა გვია? ხო და ჩემი მომისმინე პატივცემულობა. მომისმინე ჩვენი სიტყვა ის და შემოსული ბიგაბიგონები. ა ქორწილი ხო არ უნდა ჩატარდეს. ეხა ქორწილი რომელსათია? დილის 4 საათი. ეხა მაშინ სასტუმროს ნომერში არ ვაპირებ შეჭრას. პირდაპირ გეუბნები. დარსაც შეჭრას არ ვაპირებ, მაგრამ გავიგე და აქ არც არის აუცილებლობა რა ქვიდგა ახლა. მაგრამ ხო გახდება აუცილებელი და ქორწილის შესაბამისი დრო მოვა, მაგრამ კარგი, კითხვა გამა. მაშინ მოდი ერობა უნდა მოვა. რატო შემოკარგო? გავიგე, თულია, ძალიან თულია, როცა გიცნოთ, აი ძალიან დიდი კომფორტია რომ მიცნობ. როგორ არის არაფერი კარგი ბიოგრაფიაში პრაქტიკულად არ არის. კაი ბიოგრაფია? რასაც ბიოგრაფია. რასაც ბიოგრაფია გარდა იმისა, რომ პირდაპირ 11 წელიწადია არაფორმალურ მმართველს, რომელიც აი ამ სიჩუანეებს გაკეთებდა ფეხბურთის გამალობაში. სანქცირებული ადამიანები პოზიცია მე და თქვენ გავიგოთ. თუ სანქცირებული ადამიანები თუ სამართლებრივია უბრალოდ სანქცირებული მოქალაქეს გეკითხები. აქ ახლა ლავროვის ოჯახი უნდა იყოს როგორც მოქალაქე. სოყოთ მეკაბარი ნათესავი. მოქალაქე მეზობელი. თქვენ არ თქვი?
ჩვენ გეუბნებით ჩვენ არ აი ის არის ჩვენ რა ხერხოს გამარებაში ნუმარდი ჩემი რასული და რას არა ეს მარტული რომ პასუხი გაგცეთ გამიგე ანუ თუ უშვებ მაგას და მიარჩევ პასუხს ეგეც პასუხი მაგას აპასუხს ჩვენგან ვერ მიიღებთ ხო იცით დილამდე გადავიდა ვიდიო ბიჭური და ნახევარ ეს რა ღარიბაში საუბარი რუსების კოლცელი ლავროვის შვილის კოლცელი არ არის ხა არა ჩვენი წავალთ მეგობარო არ მიგო დახმარება წავალთ პასუხი მინდა მივიღო პასუხი მინდა მივიღო ლავროვს გვაცადეთ წავალთ გვაცადეთ ჩვენით მივდივართ პასუხი ქვეყანას ემსახურებიო ნუ იწვი მაშინ ქვეყანას ემსახურებიო ნუ წავალთ ჩვენით წავალთ ჩვენით რა ამობდო ხვალ არ იქნება კორსი ხელების პრაქტიკა შეება თანატომა გამიგო გადაიწია ო მეც ლავროვის კოლცელი უნდა მეგობრებო, აი ეს არის, ეს რა არის? მივდივართ ეს არის დაადასტურე ეს არის. თუ შეიძლება ეს არ მითხა ხელი მას გამიშინა. რა მოიქეცი როგორც ეს არის მოქამა. ეცადე მას როგორც ეს არის ეს. ესე იგი დაადასტურე ეს სასტუმროს მეპატრონეებმა თუ ადმინისტრაცია დაადასტურა აქ არის ლავროვის ოჯახი დაბინავებული. ხო, პორტელია. საღამოს ხარ? რა შეიძლება? ისაც შესაძლებობაა. შაბათი დღეა, უკვე დღეს. ani უნდა ვიყოთ ყვარელში, თბილისში, სადაც შესაძლებელია რომ გავაპროტესტოთ. ჩვენ აქ შემოვედით პირველ რიგში. არა, მარტივად დაადასტურებია ადმინისტრაცია და აქ იყვნენ თუ არა. დაადასტურეს, აქ არიან. ეს იყო ყველაზე ძვირფასი, რა ჩვენ ვიდოდა გაგვიგე. გავიგე. კონტინი რო ეხლა 1 საათში და საათ ნახევარში არ არის. ეს ვიცი, თქვენც იცით. და არ არის საჭირო იმაში დაწმობა. ეს განცხადებები სინდისი იმადას დააცილეთ ეგრე გაყრით ძალიან მაგარი იყო. სინდისი გაჭი. სინდისი გეჯრე შევაბატონო. იარო, კი ბატონო, წამოდით აქ. ქვეყნის სტრეს თუ გაყრით ყვარელი და ძალიან მაგარი იქნება რა ხო როგორ ჩვენ გყავთ აი ალად აი ეს ტელეფონი გადაიგეთ. ზედაპირ ეთერშია. გარიბაშვილი რო ნახავ, რომიშვილი რო ნახავ, სხვა რაკურსით უფრო დაგაფასებთ თუ როგორ არის ეს. თავარი გავიგეთ კიდევ ხელ ვიცი ხა შემოგვიეთ და მიხედავთ იმისა რომ შუა ღამეა თენდება. დადასტურდა რომ აქ არის ლავროვის ოჯახი. და ხოლმე კორცი. ხალხს ვინც მთელი 20 წლის განმავლობაში აი ამ ოჯახის წევრი თავარი ოჯახის უფროსი ლავროვი ხოცავს ცოცხალ ადამიანებს რაღაცა სახელმწიფოში. აი ამ ადამიანებს აქვს აქ ხვალ ქორწილი და ხილობა და ცეკვა თამაში და ალბათ შესვამენ სადღერძელოს ცეკვებს შორის რუსეთის, რუსული არმიის, უკრაინის დამარცხების სადღერძელოს შესვამენ, საქართველოს დამარცხების საქართველოს სადღერძელოს შესვამენ. და ივანიშვილის პოლიცია წარმოდგენილი იხტიბას თითქოს არ იტეხენ ვითომც არაფერი რომ პუტინის უახლოესი მეგობრის ოჯახი აქ არის და თავარი სიტყვა არის ჩვენზე საზოგადოებაზე ბევრჯერ ვთქვით და ახლა ვიტყვით თუმცა აქ კიდე დავამატებ რა მეგობრებო რომ ეს არის მიზეზი შეიძლება ახლა ქორწილი არ ჩატარდეს შეიძლება ჩატარდეს მაგრამ ჩატარდეს ძალიან დიდი პროტესტის ფონზე ეს პროტესტი დაიწყო უკვე ხომ მაგრამ ჩვენ უნდა ვებრძოლოთ და დავამარცხოთ მიზეზი, გამოუწვევი აი ამ თავგასულობის, როცა ბედავს პუტინი და საკუთარი მარჯვენა ხელის ოჯახის წევრები და გამოუშვათ მიზეზი. ანუ სიმპტომი კი არ უნდა აღმოქვათ, დაავადება და სენი უნდა დავამარცხოთ. და ეს სენი და დაავადება არის ქართული ოცნება.
წარმოუდგენელი. ეს თემური კალანდრები თქვენ ახეთის საავტოზო უფროსი. ხოსად არის. აიგე. ეს ხელი. მოდი წავიდეთ ბატონო, წავიდეთ. არქაში გამრილობი, არაფერი არ შედარებით თუ შეიძლება. არ არის ჩემი ინტერესი მეტი ამ წუთის მდგომარეობით გავიგე რომ აქ არის. თქვენ გაგაგებიეთ როგორ ჩანს ორმაგი სიკეთე გამომივიდა. თქვენც არ იცოდით თუ თურმე აქ ლავროვი იყო და გაიგეთ ხო ისაოცრება. არც უცდიათ მოტყუებას, მათ შორის დასაფასებელია. დასაფასებელია. ხო შეიძლება ეთქვათ რომ იცით რა თქვენ შეცდომაში ხართ შეყვანილი მეგობრებო. აქ არ არის მოშე ვინოკუროვი, ეკატერინე ვინოკუროვა, ლავროვის შვილი, მოშე ვინოკუროვის ისი ქორწილიც არის, სიძის ძმა. და ლავროვის ქალიშვილის ხმარიც, რომელიც დასანქცირებულია ცოლთან ერთად. აქ არის რა. თქვენ მორიგეობით თუ როგორ უცბად მოხდით ოპერატიულად. თავარი, გავიგე, ჩემო ოპერატიულად რო ყოფილიყავ ვადიკავკაზიდან ეს ხალხი აქ არ შემოვიდოდა ეს. რა თერაშუაში ხარ პრინციპში. პოლიტიკური ხელმძღვანელობა. მარიუპოლში რა. რო დაბომბეს გახსოვს ალბათ იქ. CNN-ზე, BBC-ზე, საერთაშორისო მედიასთან ეს უფისე ჩაატარა და თვითონ უკრაინელებმა დააბომბეს. კანონიერი მოთხოვნის შავზე თეთრის ჭრელია. ერთი ჩვენი მეგობარი დააკავეს უკანონოდ. ესენი არიან ძალის გამოყენებით. არაპროპორციული ძალით. ხავა ამოთავაზა ახლა მიოხია. ახლა რომლში ვარ შევარდებოდი. გავიგე, გაადასტურეს, არც უცდიათ მოეწოლებიათ, აქ ავიანო. აგერ ბატონო, გადაიგეთ მეგობრები, ბევრი ძალიან. აუხერხული, აი რა ეს პოლიტიკური ხელმძღვანელობა რა. მიკდეს უბრალოდ. სამხრე კამერა ხოგათ იმით გადაიღეთ, სხვადასხვა რაკურსით გადაღებული კადრები რა. გაგიმაგრებთ საქმეს, რომელსაც მე აღზრავთ თუ აღზრავთ თუ რა. ქორწილი უნდა იყოს ხო? არა, ქორწილი უნდა იყოს. ქორწილი ატიუსანი კეთილსინდისიერი ხალხის. მაგრამ ტრის ქორწილი და ტრის ბანაკიდან პირდაპირ გადმოსული ხალხის რესტორანში, შუაგულ ყვავილში кейფი გაუ დაპყრობა რა თავისებური. ოჩა. ოცეკვა თამაშით. ეს დიზაინერებში ჩათვალე სულში შევაყოფა მიაყენებენ ყველა ქართლს და საქართველოს მოქალაქის თელი სოფლიოს მასშტაბით, სადაც მიმოფანტულია ამ ქვეყნის მოქალაქე. ვაუ. ფონაჰაი ფეისბუქზე მასწავლე. გადმოდიო. დამჭირდება ხელში მოკიდება, მადლობა. ქართველები გაგიوازიან უკრაინაში. და ამათ განიცავენ უკრაინელები ჩვენში. ესენი არის არ გაგიკვირდეთ. არ გაგიკვირდეთ ხო ახლა. ეს არის და ეს. არა. სადღაც მაინც გასაკვირია რომ დაადასტურეს. არ უარყვეს არც გვარი, არც სახელი, მეტის დაადასტურეს იქილოდ. ამოუდინე. ზეირაკვი რატო წაიყვანეს? არ ვიცი. არ მოეწონა. არა ხო, ნუ. გავლილოვი ატყავდე, გავლილოვი. ლავროვის ოჯახი ატყავდეთ და ის წაიყვანო რა. დაждდება ის ტელეფონით.
ეხლა მივხვდი რატო გინდოთ წოდარი. ჩე. ხა მაჩელის დასაწყელი არა აქვს. ამასობაში მივხვდი რომ ჩვენ გეომოგებოდა. ერთი 15-20 წუთი გჭირდებოდათ როგორ ჩანს. ვარ მიდეს. Da. Sarodi. ხელს რატომ გიდებთ? იმიტომ რომ წეგან გითხარი რომ ჩვენ წინ ხელი გავიშვით. რაღაც არ გესმის. ხელი გამიშვით. არა ხარ, არ უნდა იყო ესეთი თავდაჯერებული, არ უნდა იყო. ჯერ ერთი. რო ვერ იქნები თავდაჯერებული. ეგეთი თავდაჯერებულობა არ გამოგადგება. ლავროვს დუმს უმარი. ლავროვისთვის ზურგის ტარიფს არა. მომისმინეთ, აჩერდი. იგი მე მოგაჩერდი. აჩერდი ლავროვისთვის ზურგის ფუნქციას. ზურგის ტარიფის ფუნქციას ასრულებ. ლავროვისთვის მთელი ცხოვრება რომ ვიპყროს და გვესვრის, კაცო, იმას ამბობ. პოლიტიკური განცხადება. რა პოლიტიკური განცხადება? წერია შემოსული, წერია. პოლიტიკური განცხადება აშუა, შეეხა ნუ გამბაგიჟე, კაცო. პოლიტიკური განცხადება. თუ მოხა რა? წესიერად ელაპარაკე. წესიერად. იკეკულზე კი არა მართავ. უნამუსობა, რასაც ელაკეთებ. უნამუსობა, დაიყო. უნამუსობა. ლავროვს იცავმეთ კი გეომები. ამას უყურე კიდე როგორ ბედავს ახლა ლაპარაკს. როგორ ბედავს მე გაჩერდი, როგორ ბედავ. ლავროვი ყავს აქ და მისი ოჯახი, კაცო. მისი ოჯახი ყავს აქ შემოყვანილი. და ხვალოვე დაატყო და აცეკო და ათამაშე, კაცო. ამას საკეთებულს. ბომბის ვერია, ზრები ხარ რა. ვერია, ზრებ რასაკეთე? რასადაო? მე შემიცხენია მართლა ისა რასაც ემსახურები ვიცოდი. და მე პოლიციელი ვარ რო იტყვი. ისე ხარ პოლიციელი როგორც ნორმალია. პოლიციური აბსტრაქცია ხარ. და პოლიციური აბსტრაქცია. არაფერი არა. ლავრო, არაფერი მიგაჩერია, კაცო, გირებული. ხელი გამიშვით. ილაპარაკე. აი გახართ, აი. ხელი გამიშვით, კაცო, ხოლმე. აშვებული მოხდა. შენი კოლეგა, აი. სიტყვების მარაგი მაინც დაინდიდრე. მოდი, წამოგვეწიე, სადა ხარ? ლავროვი, ბრავო. სადა ხარ? გამოსიანი, მოდი. გამოსიანია, გამოსიანია. არ გვინდა ეგ საუბარი. გამოსიანია, ნამუსო ხო არ არის, გამოსიანია. გაჩერდით რა ერთი წუთი, გაჩერდით ყველანი, მართა ეხა გაიაზრეთ, სადა ხარ და რა ხდება თქვენ ზურგს უკან, კაცო. მართა სათამაშოდ კი არა ვართ, აქ მთელი ქვეყანა უაზროდ კი შეესწროთ, კაცო. მართა ვერია, ზეთ რა ხდება? იაზრეთ თუ კი თუ არა. მე რა დოიაზრებ, გაჩერდით და ჩუმათან ის იყავი, კაცო. ტოვებ, თუ გვაძლევ საშუალებას ტოვებ. გაიაზრეთ ლავროვის ოჯახი, თქვენ ზურგს უკან რო ვარ. და მას რო იცავთ. არა ვერ დაიცავთ. წამომედი. არ მომდიენდი. ვისთვის აუ. ტელეკახეთის პოლიცია. გავიზეს. რა გითხრა? ანუ ხელი მომკიდა რომ ჩემ წინ იარეო რამდენჯერ უნდა გითხრაო და იმის მერე არ გამოჩენილა. მოგეთ ვინც აქ ახლა შემოგვიერთო შემოგვიერთო ახლა ერთი რომ ხალხ ყოველში 20-მდე მეგობარი თანამოაზრე ჩამოვედით მოვახერხეთ შემოსვლა ტერიტორიაზე სადაც მანქანებით არ შემოგვიშვეს და ფეხით
შემოვედით, სანამ აი გამოიძახებენ დაახლოებით 9 საათი დაჭირდა შემოგვიყვება პოლიციელებისა. მოვახერხეთ მისვლა უშუალოდ იმ სასტუმრომდე, სადაც ვეგულებოდნენ ლავროვის ოჯახის წევრები. ვიმეორე ლავროვის სიძის ძმა, რომელსაც ქორწილი აქვს, სიძე, რომელიც სანქცირებულია, ქალიშვილი და სიძის მამა, რომელიც ასევე სანქცირებულია ყველა სახელმწიფოს მიერ დემოკრატიული სახელმწიფოს მხედველობაში. და სასტუმროს ადმინისტრაციამ მათთან მოახერხეთ საუბარი, დაგვიდასტურა, რომ ისინი არიან აქ და რომ მათ აქ ქორწილი. თავდაპირველად ეცადნენ, რომ ეთქვათ, თითქოს რამდენიმე ისრაელის მოქალაქეა აქ და ქორწილში არიან დაპატიჟებულნი. სხვადასხვა ქორწილს ვასპინძლობთ ჩვენ და ვაწყობთ. ეს კონკრეტული კითხვები დავუსვით. დაადასტურეს ერთი სიტყვით საქართველოს არა, უკრაინის არა, მთელი კაცობრიობის მტერი სახელმწიფოს, ტერორისტული სახელმწიფოს 2004 წლიდან საგარეო საქმეთა მინისტრი ლავროვი, რომელიც ყველა კაცობრიობის წინაშე ჩადენილ დანაშაულს აი უკვე 19 წლის განმავლობაში ამართლებს პროპაგანდისტულად. მისი ოჯახის წევრები, შვილი, სიძე, სიძის ძმა, სიძის მამა. ალბათ ხვევით, არ ვიცი კიდე, რაც მარიცის. ვინ არის კიდე ეს რაც გავიგეთ, ხო? და შემოვიდნენ ვლადიკავკაზიდან გუშინ. არიან ორ სასტუმროში დაბანაკებულნი, დაბინავებულნი. ნაწილი აქ, მეორე ნაწილი ურჯაანის შესაბამის სასტუმროში. წარმოვიდგენია გავრილოვი. მეგობრებო, არაფერი არ არის ლავროვთან შედარებით, არაფერი. ნომინალია. უბრალოდ მართლა აბსტრაქცია. გავრილოვი. ოზმერიც არაფერი, სათამაშოა პუტინის. აი ლავროვი იგივე პუტინია, ხო? ძალიან კარგად ვიცი. და სად არის? დაუჯერებელია. ყვარელშია, ხო? ყვარელში მისი თელი ოჯახი. ამით უნდა შეაგუო, ხო? ამით უნდა შეაგუო საზოგადოება მარტის მოვლენების შემდეგ განსაკუთრებით. აი, მოდიან ტარანზე, მოდიან გვაბანგზე. აი, ანისიანას რუსები, როგორც ესენი იტყვიან. ლავროვის ოჯახს მიმიწვიო და კატანიო, მან რადაც არ უნდა დაუждეთ, ყველაფრის ფასად მათ უნდა მოახერხონ ერის წელში გატეხვა პირველ რიგში მორალურად, ფსიქოლოგიურად, რომ უსუსურობის განცდა დასადურდეს ყველაში. უბრალოდ ეკიპაჟების რაოდენობა ხალხო. აქ დავკავშირდები უშუალოდ ლავროვი არის საქართველოს ლავროვის შვილია კომენტარებში არ განმეკითხებით და მისი ალბათ ეს თბილისზე ჩამოვიდა ხო? რაოდენობა ნახეთ, უბრალოდ რაოდენობა. რა ვეცადით. სიმართლე გითხრათ. რომ მოულოდნელად მოგეთ წავედით სხვა ქალაქში იქ იქ დავყავით 1 საათი. ან ყვალი აგვერია. ყოველ შემთხვევაში არ შევემჩნიეთ. თითქოს მეგობართან ჩავედით. ამის შემდეგ კახეთის ერთ ქალაქში იქიდან მოვახერხეთ გაგვიმართლა შეუმჩნევლად შემოსვლა და აგვიანეს მოსვლა, თორე ფიზიკურად ვერ მოვახერხებდით, რა მოვახერხებდით იქიდან ფაღავდი 60 კაცამდე მოსული ალბათ, ხო? მეტი ეხლა შემოვიდა კიდე 20 პიკაპი. როგორ დაარასო. ხო, კიდე რა ვქნა. მოკლედ. არა. კიდე რა შეიძლება აინტერესებდეს ჩვენს მეგობრებს. ყველაფერი გითხარით? ალბათ. ისაც შესაძლებლობა ექნება ჩამოვა უკვე დღეს. არ შეიძლება რა. მკვლელები, არა. მკვლელების დამქირავებელნი არიან აქ. მკვლელების დამქირავებელნი.
დღეს თბილისის მარიოტში, სასტუმროში რუსთაველის გაზრდაზე ძალიან ბევრმა შენიშნა, არც იმალებოდნენ უამრავი რუსი, ეს კორპუსში დაბადებული სტუმარი, რუსი დაცვის წევრები, კერძო დაცვის წევრები, ანუ დაცვის წევრებთან ერთად ჩამოსულნი არიან კორპუსში. დააპყრობილ სახელმწიფოში და თან პარალელურად მიმდინარე უკრაინაში ომის პირობებში აი ამას აბედინებს ივანიშვილი მისიას ადეპტებს. ხოლო თუ წვენას, მოტივაციას და ზოლის უნარიანობას და მორალურ უპირატესობას შეუძლია ესენი დაამარცხოს და დავამარცხოთ. მორალური უდიდესი უპირატესობით, კონტრასტული დიდი სხვაობით. აი ამ ხელისუფლების წინაშე როგორ შეიძლება საზოგადოებამ ან პოლიტიკურმა ჯგუფმა, ერთმა, ორმა, ყველა მეტად მართლაც უდიდესი მორალური უპირატესობა არ მოიპოვოთ. ვინმე უცნობდეს როცა პოლიტიკურ საკითხსაც ხდება, ეს ეროვნული საკითხია. ეს არ არის ვიწრო პოლიტიკური პარტიული მით უმეტეს. სიმართლე ბევრმა ვისაუბრეთ ამ წლების განმავლობაში, მაგრამ მოვიდა დრო, როცა სიმართლისთვის უნდა ვიბრძოლოთ. განსაკუთრებით ყველა იმ ადამიანმა, ვინც განიცდის მორალურ უპირატესობას აი ამ დამნაშავეებთან მიმართებაში. ვითომ პოლიციელებთან. ეს თემური კალანდაძე ეს რომელია? აი ხო. თუ რამე დამნაშავე პოლიცია ჩაუდენია ამ წლების განმავლობაში მაღალი რანგის, ერთ-ერთი ესე. კახეთის სამართლოს უფროსია თემუკა კალანდაძე. ისაც არ დაეზარება უბრალოდ სობის მოყარეობა უნდა დაიკმაყოფილოს დაწუნდებით რა ხალხ იყოთ ვითომ პოლიციაში თანამდებობაზე. კლასიკური დამნაშავეები. ბევრი ბიბლია, ხო? ანუ ამდენი არ მეგონა რო სწრაფად ვიარე. ეს იგრძნობოდა შეჩერება, იმიტომ უნდოდა რომ მოესწროთ ან გახმარება. რასაკეთებია? მოდიან და ბევრი რო არის. ხო, რა მომიგე, თვალები ცოტა. ჩავა. ხო. ძალიან ახლოს ამ სიტყვები შერჩიეთ და ხუმრობები. კეთა. ხო. მუშიდობი, ხა? კი. კეთა წამოთე. კეთილი. კეთა.
ბექა რამდენი გივლი? ხო კიდევ ალბათ გამოკლეთ. ბევრგან განსთვის გამეორება მიწევს და ვიღაცები ხო შემოგვიერთდი. ორი სიტყვით პარაში მოახერხეთ ჩამოსვლა შემოსვლა ტერიტორიაზე, სადაც სასტუმრო შესაბამისი განლაგებული და ლავროვის ოჯახია დაბინავებული, რომელთაც ხორცილი აქვს. დაგვიდასტურეს რომ აქ არიან და ყველა აქვს ხორცილი. ფოტოშოპი დასაფასებელია. წალებში რა თქმა უნდა, რომ არც კი უცდიათ უარყოფა. ლავროვის მთელი ოჯახი. აი პრაქტიკულად სერგეის გარდა ყველა აქ არის. სერგეის გარდა, ხო, სერგეი. ლავროვის ქალიშვილი, სიძის ძმა, ვისაც ხორცელი აქვს, ხო? მამა, სიძის ძმის სამი მათგანი არის დასამცირებული ამერიკელების, ევროპელების, მთელი ევროკავშირის მიერ, ავსტრალიელების და ბრიტანეთის მიერ. დაწესებული სანქცია. სხვები ვერ თაუწვის კიდე ვინ არიან აქ და ვინაიდან ისინი ვერ გადაადგილდებიან ევროპის ვერცერთ ქვეყანაში, მათ აირჩიეს ყვარელი და ვლადიკავკაზიდან შემოვიდნენ გუში. ჩვენი ამოცანა აქ ჩამოსვლის იყო როგორც მინიმუმ იმის გარკვევა, ნამდვილად აქ არიან თუ არა, ნაწილი სტუმრების აქ არიან, მეორე ნაწილი გურჯაანის სასტუმროში არიან და შეძლების დაგვარად ცნობიერების თუ ამის საჭიროება არის ამაღლება, თუ აი რა ხდება ამ საკითხის გარშემო. ეს არ არის მძიმე პრობლემა, ეს არის უმძიმესი ტრაგიკული რეალობა, სადაც მოსისხლე მტერი, რომელსაც ბევრი ჩვენი ახლობელი, მეგობარი, უცნობი, ნაცნობი მთელი ამ წლების განმავლობაში მოგვიკრეს მხოლოდ იმიტომ, რომ ჩვენს მიწა-წყალზე ცხოვრება გვინდოდა და ისინი შემოიჭრებოდნენ ლავროვის და პუტინის დავალებით და რასაც აკეთებენ ახლა იმაში უკრაინაში. ქორწილს იხდიან ყვარელში, ხომ? ქორწილს იხდიან ყვარელში. ქორწილს. ამიტომ ჩვენ არ უნდა გავტეხონ წვენაში. ეს არის ჩემის აზრით შემუშავებული დოქტრინა რუსეთში, რომ არ არის აუცილებელი ტანკით, ქვემეხებით და სხვა თანამედროვე იარაღით დაუსწორდე სუვერენულ სახელმწიფოს და ასე დაიპყრო. აი ეს რბილი ძალით, ბანკებით, რასაც ჩუბაისი 90 წლებში ამბობდა მისი დოქტრინის მიხედვით, სადაც არ მუშაობს ტანკი, იმუშავებს ბანკი. ანუ ფული. აი მართლაც ზემოთქვი ვულგარული ცინიზმით ეს ადამიანები შემოვიდნენ ქვეყანაში ქორწილის გასამართად. ხო, სადღეღობლად შესვამენ რუსეთის არმიის, უკრაინის არმიის დამარცხების. დიდება პუტინს აუცილებლად შეისწვევა ხვალ ესაბღერძელო ყვარელში, ეჯგარიში ესაბღერძელო შეისწვევა დიდება პუტინს. ამას ისინი აუცილებლად იტყვიან. მაგრამ ჩვენი სიტყვა უნდა ვთქვათ. ვიტყვით იმას. მოკლედ, დროებით გამშვიდობებით ჩვენ ვჩერდით ყვარელში და მოგვიანებით შემოგიერთებით. დროებით